ვუმატებ წერ ლაივს. აი შეხედეთ ახლა. აი შეხედეთ რა. აი ალბათ არიან 80, 90, 100 შეიძლება, რა ვიცი რა. აი ნახეთ რა. აი ეს მოხუცი ადამიანები, რომლებმაც დამსახურებულად იშრობენ ბელგიის წინაშე. აი პატარებით მოდიან ახლა იყვენ ალბათ რა ვიცი რა, ანტვერპენში, რა ვიცი, რაღაცა იყვენ და ახლა ბრიუსელში ჩამოვიდნენ რა. და აი ჩამოვიდნენ ბრიუსელში. შეხედეთ, პროსტო რა ბედნიერებაა აქვე. აი რა ბედნიერები არიან, ნახეთ რა. და რა ის მეგობრობა არ იციან, რა ის ნათესაობა არ იციან, რა არ იციან, შეხედეთ რა. ესენი ხო მეგობრები არიან, აბა რა არიან? ან ბიძაშვილი, რა ვიცი ახლა რა არის, მაგრამ უყვართ ხო ერთმანეთი. აი არ ვიცი რა, არ ვიცი რა გვინდა ქართველო ერო, არ გვინდა ამნაირი ლამაზი სიმღერე. მანდა მაინც ბაზარში უნდა ვყიდოთ. იგი მწვანილი დედა აფეთქებული და მანდა მაინც ნაგავში უნდა ვიქექებოდეთ, არ ვიცი, კი ბატონო. არა აი გეუბნებით რა. აწყობილი ცხოვრება, აგე ორსართულიანი მატარებელი. წავიდნენ რაღაც რომელიღაც სხვა ქალაქში, ექსკურსიაზე, ასე რომ ვთქვათ, სამოგზაუროდ, ერთად გაატარენ საღამო, ერთმანეთს მოეფერენ, ერთმანეთი გაამხრევენ და ვსიო ჩამევიდნენ თავის სახლში მშვიდად. არ ვიცი რა, აბა რა გვინდა მითხარით, კი ბატონო, მაგრამ მე გეუბნებით რა. აი ესაა ევროპა. აი ეს გვინდა ჩვენ და არა ის სისუნელეები, რომ ომს გვაწყებინებენო, თურმე ტრაქში უნდა გვიხმარონ და თუ რაღაც სისუნელეები რა. ვაიმე თვალებში გამოვიხედოთ. გამოვიხედოთ თვალებში ვის რა სიკვდილად უნდიხარ რა. გეუნებიან იცხოვრე ლამაზად. და ნუ მაწუხებ შენი ემიგრანტებით, შენი ცხოვრება მეიწვე, გააქვს ამის პოტენციალი, გააქვს ამის ბუნება, გააქვს ამის ტერიტორია, მეიწვე შენი ცხოვრება და ასე იცხოვრეო რა. კარგი, კარგად ბრძანდებოდეთ.